გაქცეული და ანუ საკმაოდ სხვადასხვა სახეობის სხვადასხვა ამ დროისთვის სახელმწიფოს არის ერთიანი ნაციონალური მმართველობა ხალხს, რომელიც შემადგენს ამ ბლოკში შედიან, ყოფილიყო რამე პრობლემა, მაგრამ ამოწურულია ვინება 18 მაისისთვის. ეს ეხება როგორც საინიციატივო, ამდე არის კანდიდატების წარდგენის ბოლო ვადა და დღეს დილას დარეგისტრირდა ასევე ლეიბორისტული პარტიის მიერ, ფაქტობრივად პოზიტიურად ვერ არის გადაწყვეტილი და ასე შემდეგ. აქ იყო გაკეთებული მითითება 155 მუხლის მერვე პუნქტზე, სადაც არის ნათქვამი, რომ თუ საკრებულოს არჩევნებისათვის ბლოკი შექმნეს ბოლო საპარლამენტო არჩევნებში მონაწილე პარტიებმა, ბლოკის წესდებაში უნდა მიეთითოს, რომელი პარტიის რიგითი ნომრით ისარგებლებენ. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ბლოკში ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, ერთი პარტია აკმაყოფილებს ამ პირობას, ხოლო მეორე პარტია ვერ აკმაყოფილებს. აქედან გამომდინარე, ამ საკითხთან დაკავშირებით გადაწყვეტილებას მიიღებს CSKO არჩევნებამდე არაუგვიანეს 30 დღის.